მოგესალმებით ეთერში გადაცემა რაკურსი. მე კი მისი ავტორი და წამყვანი მარიამ მომაც გახლავართ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის სასაუბრო თემა დავირჩიეთ ხაწერა. ამ თემას სასაუბროს კი მოვიწვია წმინდა ელია მართლის სახელობის გიმნაზიის მოსწავლეები. იოანე მერიანაშვილი, ქეთევან ბაქრაძე, ასევე ნინო ბარამია და მათი მასწავლებელი ქეთევან ყურაშვილი. დიდი მადლობა რომ მოგზადით ჩვენთან ამ თემაზე სასაუბროდ. მადლობა. როგორც ცნობილია, ხაწერის ისტორია იწყება მე-6 საუკუნიდან. ასევე მაქამდეც პირველ საუკუნეში არსებობდა კატაკომბები, სადაც იყო წარწერები, რომლებიც იყო ხატების წინამორბედი. მე-20 საუკუნის დასაწყისში კი საქართველოს გასაბჭოების შემდეგ ხაწერის ნიმუშებს ხელოვნების ნიმუშები დაარქვეს და მუზეუმებს გადაუგზავნეს. სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქის წყალობით 80-იანი წლებიდან დაიწყო ხაწერის აღორძინება და დღეისთვის ამ საქმეში მრავალი ადამიანია ჩართული. სწორედ ასეთი ადამიანები ყავთ ჩვენ დღეს სტუმრად. ახლა ყოფები წმინდა ელია მართლის სახელობის სკოლაში და დავესწრებით ხაწერის გაკვეთილს. საგაკვეთილო პროცესი მიმდინარეობს ძალიან მშვიდ გარემოში, მიმდინარეობს რწმენით, ლოცვით და ყველაფერი კარგად იწყება. რატომ იწყებთ გაკვეთილს ლოცვით? იწყებთ იმიტომ, რომ სულიერად განვიტვირთოთ და ბოროტები გამდენოთ ჩვენგან. აუცილებლად და აუცილებელია ლოცვით, უფრო მეტად შეგვეწევა უფალი და უფრო კარგი გამოვა ხატი. უმეტესად რა ასაკის ბავშვები არიან თქვენ კლასში? აქ არიან მეორედან მე-9 კლასამდე. და რა ეტაპზე არიან ხაწერის? ეტაპზე უკვე გადავედით ხეზე. ესერი ვინც ხეზე მუშაობენ უკვე 2 წელია დადიან ჩვენთან. და ასევე ეს მეორე კლასელი მოსწავლე ყავს, რომელიც ერთი თვეა დადის და უკვე აგებს ხაწს თავისუფლად და გადავიყვა ნაცი ტუშზე. გასერთულები ახასიათებს ხაწერას? ბავშვებს ყველა ძალიან რა უჭირთ? უჭირთ კალკა ძალიან. იმიტომ რომ აუცილებელია რომ კალკა ეს ვისწავლოთ კარგად, რომ ფერში მერე რომ ხაზემა არ გაგვიფუჭოს ხატი. აუცილებელი კალკა არის ხატში. და საბოლოო პროცესი როგორ მიიღეს? საბოლოო პროცესი უკვე ფერში რომ მუშაობთ, უნდა ეს ვისწავლოთ სუფთად მუშაობა, რაც მთავარია და ეს ხაზების სწორად გავლება. აუცილებელია ფერების სწორად აღქმა. აკეთებენ ასლებს. მოსწავლეები ვიწერთ ინტერნეტიდან ხატებს და იმის მერე ამობეჭდავთ ინტერნეტიდან და მუშაობთ ფერში. ყველას აქვს თავიანთი მოძღვრებისგან კურთხევა აღებული და მუშაობენ ისე და ასევე აკურთხებენ თავიანთ ხატებს და ლოცულობენ თავიანთ ხატებს. თუ უჭირთ ბავშვებს გაჩუქება ხატების, რომელზამდე ხან ისწავლებს? ძალიან უჭირთ, ძალიან. ეს ყველა მხატვრის ჯერ და ხატმწერისთვის მithumetes ძართულია. რო თქვენ ნამუშევარი გააჩუქროთ სხვებზე. ეს მაგრამ ვისაც დაინახავენ რომ ძალიან რწმენა აქვს და ისე რა თქმა უნდა უფრო დიდი პატივია ისეთ ადამიანს აჩუქო ხატი. თუ ლოცულობენ სხვა მორწმუნეები მათ ხატებზე. როგორც ვიცი, კი. კი, აჩუქეს თავიანთ ნათესავებს და უკიდიათ კედელზე სალოცავ კედელზე უკიდიათ თავიანთ ხატებს და ლოცულობენ ამ ხატებზე უკვე. ხენ როგორც პროფესიონალი ალბათ უფრო ატყობთ თვითონ ხაც არის თუ არა სრულყოფილი სახით უკვე, მაგრამ თუ შეიძლება ამის დარჩება არა თქვა არა პროფესიონალის თვალით, თუ არის რამე განსხვავება ნამდვილად? პროფესიონალი აკვირდება ხაზებს და ამიტომ აუცილებელია რომ ხაზები იყოს სუფთად მინდა ძალიან და ჩვენ რომ გამოფენა გქონდა მე ეს მინდა თქვა ძალიან დიდი სიამაყით რომ
ყველა მნახველი ლოცულობდა ამ ხატებზე, პირჯვარს იწერდა და ემთხოვოდა ამ ხატებს. არც ეს არ აღვქვია, რომ ეს იყო ბავშვების ნამუშევარი. როგორ მიმდინარეობს პროცესი თვითონ, რა სირთულეები შეგხვდა? ერთ-ერთი პირველი ეს ჩემი ხატი, რომელიც ხეზე გავაკეთე, დავიწყე და რა სირთული ის არის, რომ არ იფარება კარგად და ცოტა გამიჭირდა ქაღალდთან შედარებით. ნატალია, რატო გადაწყვიტე რომ გეულო ხაწერაზე? იმიტომ რომ ის მომწონდა ძალიან და ჩემ დაგაგიოდა და შევედი წერას. რამდენი ხანია რაც შენ ამ ხატზე მუშაობ? მე რვე გაკვეთილია რაც ამას ვაკეთებ. ხაწერაზე როგორ მოხვედრიან? შენი სურვილი იყო? ხო, თავიდან ჩემი სურვილი იყო, მაგრამ რო შემოვედი, მე არ გავანვიდა ხატი და გავანებე თავი, მაგრამ მე ისევ შემოვედი და თითქმის ორ წელი უკვე რაც დავდივა. და რა ეტაპზე ისე შენი აზრით, ანუ კიდე ბევრი გჭირდება რა ყველაფერი დაახვეწო? კი, საკმაოდ ბევრი გჭირდება. კიდე და ეხა ეს ბოლო ნამუშევარი იქნება ის ფურცელზე და ეხა გადავდივარ ხეს. თუ იღებ მონაწილეობას გამოფენებში? კი. და შეიძლება შენი ხატი მეხა. ორჯერ ქონდა გამოფენა და ორივეში ერთგან ერთ ხატი იყო და მეორეგან სამ. ჩემ. ახლა რომ ხატზე მუშაობ? ეხა წმინდა ბარბარეს ხატზე არ და უკვე დამთავრების პროცესში. ხო, პეჩმუ ხატი არის წმინდა ბარბარეს. შენ როგორ ხვდები ზომებს თვალზომით ადიდებ ხო? დიახ, დიახ, პატარა ფორმიდან ვაძებ დიდ ფურცხს. რამდენი ხანია რა ხატზე მუშაობ ბანცა? 4 გაკვეთილი. და ხაწერაზე როგორ მოხდი, როგორ მოხდი აქ? ჩემი და პირველად რომ მოვიდა, მე გაგვაგებინა და მე მომეწონა ეს აქმე. თუ ადვილად გამოგდის ნამ ხაწერა? არა. კიდე ისო. ეს ნიშნავს შენთვის რომ იყო ხატმწერი და გერფას ეს სახელი. დიდი პატივისცემა. თქვენთან პირველი კითხვით. ამბობენ რომ ხაწერა არის განსაკუთრებული ფორმა ლოცვისთვის. თქვენი აზრით რამდენად მნიშვნელოვანია ხატმწერი იყოს ღრმად მორწმუნე და სჯეროდეს რასაც აკეთებს? აუცილებელია ჩემი აზრით, რომ ეს ხაწერი იყოს ღრმად მორწმუნე. თუ რწმენა არ გახაც ვერ დაწერ ისე როგორც საჭიროა. არ ექნება მადლი ხატს. ესე მიმაჩნია მე ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ხატი არის სარკე რწმენის. და ჩვენ უნდა ვილოცოთ იმ ხაზე და ხაზე რომ ვილოცოთ, მაგრამ მადლი უნდა გადმოდიოდეს. ასევე ამბობენ რომ ჩვენი ხასიათი გადადის ხაზე. აუცილებლად უნდა იყოს სიმშვიდე ხატი რო დაწერო, უნდა იყოს შვიდი სულიერად დაწყნარებული, რო დაწერო კარგი ხატი და ილოცონ მათ. ასევე ხაზერის პროცესშიც ამბობენ რომ აუცილებელია ლოცვა. აუცილებელია ჩვენ ვიწყებთ ლოცვით ხაზერას. და ასევე ამთავრებთ. ასევე ამთავრებთ ლოცვით. ბავშვებო, თქვენ რა სიტყვით ამ თემასთან დაკავშირებით? მნიშვნელოვანია რომ მნიშვნელოვანია რომ ხაწერისთვის გაწყობილი იყო არის არიან მარხვაზე და არიან ძალიან დიდი მორწმუნეები და ძალიან სიყვარულით არიან გაწყობილი ხაწერის მიმართ. მასწავლებელს შევეკითხები ბავშვებო, თქვენ მე დაგეფუნდებით, რომ თქვენ როგორ დაიწყეთ ხაწერა? ანუ ვინმე რჩევით მიხვდით ამ დასკვნამდე რომ ხაწერი გამხდარიყავით თუ თქვენი ინიციატივით? მე ვხატავ ბავშვებიდან, მინდა რომ თავიდან რო დავიწყო, ვხატავდი მე 6 კლასში ვიყავი, რომ უკვე ძალიან ინტერესი რო გამოვხატე ხატვის მიმართ და ვაბარებდი ნიკოლოძის სამხატვრო სასწავლებელში, როცა პატრიარქემ მიმიყვანა მამა და ჩემო დედა ნატალიამ, რომ დაველოცე გამოცდის წინ. და რომ მიყვანა პატრიარქმა ეს მკითხა, რაზე ვაბარებდი და რა უთხარი ფერწერაზე თქო, მაკურთხა, უკეთესი იქნება თუ ხაწერას ისწავლე და პატრიარქის მსაკურთხევით დრო რო გავიდა 4 წელი რო დავამთავრე ნიკოლაძე, სრულიად შემთხვევით ეს გადავწყვიტე რესტავრაციაზე რო ჩამებარებინა აკადემიაში და რესტავრაციაზე ბარდებოდა ხაწერა. და ორ თვეში ეს ვისწავლე, მის მერე ძალიან დიდი სიყვარული ჩამივარდა გულში და მის მერე 10 წელია ხაწერაზე მუშაობ. და მე დღეს ხატმწერი რო ვარ პატრიარქის ლოცვაკურთხევის ძალიან დიდი მადლია და ძალა. ბავშვებო, თქვენ რამდენი ხანია რაც ხატწერები ხართ ასე ვთქვა? მე ჩვენ თქანი 2 წელია ხაწერაზე დავდივართ და ძალიან გვიყვარს თვითონ ჩვენ დაგას ხაწერა. და რა ინტენსივობით გაქვთ მეცადინეობები? კლასში გვაქ 3-ჯერ 2-2 საათი. სახლში თუ აგწერეთ მეცადინეობასთან რა თქვათ, როგორ აგწერეთ? ვაგძელეთ, მაგრამ სახლში მუშაობთ კალკაზე.
ეს ფერში ვერ ვაკეთებთ, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც შეგვეშალოს და შიში გვაქვს. დიახ, ნამდვილად. ნაყურები ცოტა გაუგებარი შეიძლება იყოს სიტყვები რაღაც კალკა ფერში, თქვენ თუ ახსნით ამ ყველაფერს როგორც კი, ჩვენს აი სანამ ხაწერამდე მივართ, ფერში სანამ გადავალთ და შევქმნით ხაცს, მანამდე ვიწყებთ აგებას, ფანქარში, სწავლოთ აუცილებლად აგებით და მე გადავდივართ კალკაზე, რომ ვიმუშაოთ ტუშით, აი ხაზების, სწორი ხაზები. რომ აი დრაპირების ეს ხაზები რა, იმის, რა ქვია, ტანსაცმლის დრაპირება რომ დავამუშაოთ სწორად. ამ ხაზებს რო დაეუფლებიან კალკაზე რო შეხედავენ ერთი შეხედვით ძალიან ადვილი ჩანს, მაგრამ არ არის ესეთი ადვილი, იმიტომ რომ ჯერ თავიდან იწყება რაღაცა შიში, ხელის კანკალი, რაღაც არასწორი ხაზები და რამდენიმე თვეში ეუფლებიან ამ ხაზებს და გადამყავს ფერში. თქვენ რამდენი ხანია მასწავლებელი ხო? ალბათ უფრო დიდი პასუხისგებლობა რომ სხვა სასწავლო რაც ჩვენ თვითონ ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ეს არის ღვთისგან ძალიან დიდი მადლი რომ მე ვასწავლე ბავშვებს ხაზერას. 6 წელია მე ვასწავლე საპატრიარქოს სკოლაში. ბავშვებო, რამდენად პოპულარულია ჩვენ თაობაში ხაზერა და თქვენი მეგობრები თუ არიან ჩართულები უფრო მეტი აქ რაღაც სამი ხაზი, უფრო მეტი თუ არის? კი, როგორია, რომ მეორე კლასიდან მეცხრე კლასში ჩათვლით ბავშვები დადიან დიდი სიხარულით, რა თქმა უნდა. ასევე ჩემი მეგობრებიც, რომლებიც სხვა სკოლებში სწავლობენ, შეიძლება მეკითხებიან თუ როგორ სად დავდივარ და ბევრს უნდა, ბევრს აქვს სურვილი რომ იაროს ხაწერაზე. როგორც აქვს, მაგრამ დროც არა აქვს რომ იაროს სურვილი. ბავშვებო, ამ დღეებში მე ვეცნობოდი ამ თემას და ინტერნეტში წავასწი ასეთ ბევრ კომენტარს, როდესაც ბავშვები წერენ, მე არ მაქვს ხათვის ნიჭი, ამიტომ არ ვიული ხაწერაზე ვერ შეიძლება ამას და შიშიც აქვს, როგორც თქვენს ახსენეთ, მაგრამ თქვენი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი კარგად ხატავდეს, რომ ხატიც გამოვიდეს. ჩემი აზრით ვიტყვი, რომ თავარია კონდეს ძალიან დიდი სურვილი, მონდომება და ღვთისნება. ვინც ჩემთან მოდის, მე ჯერ ეს ვაწყებინებ ეს ხაწერას, ეს ვასწავლე და მე უკვე მამაოსთან თამიანთ მოძღვრებთან უშვებ და იღებ ლოცვა-კურთხევას. ლოცვა-კურთხევის მერე უკვე ძალიან დიდ ინტერესში ვარდებიან და ძალიან სულიერად მუშაობენ ხატზე. ბავშვებო, რა იყო თქვენი პირველი ხატი თუ მეტყვით თუ გახსოვთ? ფანქარში პირველად მე ფოტინე დავიწყე, ხო, ფერებში კიდე იესო ქრისტეს ხატი გავაკეთე პირველად. მეც მინდა ალექსიბერ. ჩუნდანინო. ალბათ ხაწერის პროცესი ძალიან შრომატევადია. ალბათ ეტყობა კიდეც ხატებს და რამდენი ხანია უნდაებს თქვა ერთ ხატს და დაწერას. თუ შეიძლება ვანახოთ მაყურებელს თქვენ. ჩვენ ახლა ნუ საათებში ისე შეზღუდული ვართ, ნუ 2-2 საათი ეს კვირაში. ეს კვირაში 3 დღე 2-2 საათი, ნუ ცოტა არის. მის მიერთ, იმიტომ რომ ვერისა და საერთოდ ორ კვირაში ერთი ხატი, ეს ხატი უნდა დაიწეროს, რომ დაჭდეს 3 საათი, ერთი დაჭდომით ვიძახი საერთოდ. ჩვენ უფრო მეტი ხანი უნდა. ესენი უფრო დიდ ხანს უნდებიან. ამ კვირაში მაინც 3 დღე გვაქვს და ის 2 საათი. ესენი უფრო ერთ თვეში ასტრებენ ერთი ხატის დაწერას. ხო, აი ერთ ფიგურიან ხატს ვიძახი, რომ ერთ თვეში წერენ. როგორი არის ხატის შექმნის პროცესი? ანუ საიდან იწყება, თუნდაც ფანქარი ახსენეთ თქვენ და ანუ როგორ არის პროცესები, რომ აუხსნათ მაყურებელს? იწყება გრაფიკით, გრაფიკას ნუ ხა ეს მე აკადემიური განვიხილა უფრო ეს ვიჩული რო ვარ. ნუ ვიწყებთ აგებით და მე უკვე კალკაზე გადავდივართ და კალკიდან ვიწყებთ უკვე ფერში დაწერას ხატის პირდაპირ. ეს რა უბრალოდ პირველად ვიწყებთ ფურცელზე ხატის დაწერას და ფურცელზე რო უკვე დავეუფლებით კარგად ხატს, უკვე მე გადავდივართ ხეზე. და სხვა მერე და მერე უკვე მოოქროვება, მერე ისა ეტაპები არის თანდათან. რამდენად დაგეხმარა თქვენი პირველი პროფესია, ანუ ფერმწერი ბრძანდებით ხაწერაში? ძალიან დამეხმარა ფერმწერი რო ვარ ეს, მაგრამ ძალიან დიდი განსხვავებაა ფერწერასა და ხაწერას შორის. სხვა სტილია, ეს უ სხვა სტილია, აი მუშაობის მხარე. ბავშვებო, თქვენ თუ ხატავთ და თუ გეხმარებათ ეს? მე ხატავ პირველად მე ორგანიზებდი. მეც ვიკავ პრო ფერწერა და ხაწერა ერთმანეთთან არანაირ შუაში არ არის. ხატო არასოდეს არ გამომდიოდა და ეს რამდენიმე ბავშვი ეს მოსულა და უთქვამთ რომ აი არ მიხატია არაზროს არ მაქვს ნიჭი და მას როგორ გავაკეთო, არა უშავს, მოდი მე გასწავლი და აი უმეტესად ვინც ჩვენ სკოლას ჩემთან დადის, ყველა ეგეთი არის მოსული. აგერ სახეზე არის უმეტესობა, იმიტომ არ და რადგან არ იცის არ გამომეხატა. ხო, ცავიდან მასე მეკონა რომ
ახლა რომ მომაიც არ გამომივაზრი აქ აზრი აქ მამ ჩემი მეგობრების რამდენიმე მეგობარი ჩემზე პირად შევიდა და რა დავინახე რა თქმაც სურვილი მქონდა იმის რა შემოსულიყავი და მაგის შემდეგ ახსენე რომ მეგობრების რჩევი თუნდაც მათი მაგალითი შემოხვედი ხაწერაზე რამდენად შეგიძლიათ თქვენ ბავშვებმა გაუწიოთ ხაწერას პოპულარიზაცია თუნდაც მეგობრებს რო ანახო თქვენი ხატები და მოსდომებიათ ეს კი ხშირად რამდენ ჩემ მეგობრებს ვანახებ ხოლმე ჩემ ხატებს და ბევრი გაოცებული ჩება რომ ეს შენი არ არის და არ ჯერათ ხოლმე უმეტესად რამდენიმე თხოვს რომ აჩუ კონ შეკვეთები გვაქვს საჩუ შეკვეთები უკვე აქვს მე შენას ვუტყვი თამიათ მეგობრებიდან მითხმები კეთემას ქენ როგორ ახერხებ პოპულარიზაციას? მე ჩემი გვერდი მაქვს Facebook-ზე ხატმწერი ქეთი ყურაშვილი და უფრო იქიდან და რამდენიმე ინტერნეტ გვერდი არის კიდევ და შეკვეთებს იქიდან ვიღებ ძირითადად და უფრო თქვენი მომარაგებები გარდა იმისა რომ ბავშვებს ასწავლოთ თუნდაც ამ სკოლაში კიდე რა შეიძლება იყოს როგორც ხატმწერის? ჩე ჩემი გეგმა ღვთისწყალობით თუ ამისრულდა ეს არის ღვთისება რომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ ჩემი სტუდია მქონდეს რომ ხაწერა რომ ბავშვებს ვასწავლოთ დაწყებით თან ეცახი იმიტომ რომ მე ვარ თვითონ ასწავლე ეს ხატმწერი და იმ დონემდე მაინც ვერ გავბეტო ჩემ თავს ვერ იმას ვიზამრო აი მაღალ რაღაც საფეხურზე ამ მაგრამ მე როგორც ვიცი თქვენ ყოლიათ უფრო დიდ მოსწავლე ვიდრე თქვა სკოლის ბავშვი. კი, კი, ყოლია და ჩემი ხატები შეწირულია ეკლესიებში და ლოცვები მიმდინარეობს ჩემი ხატებზე და ამიტომ უფრო გავთამამდი ამ ბოლო დროზე ჩემ თავს ის მივეცი იმის უფლება რომ ხატწერი ეს პროფესია რო გავაგრძელო და ხატწერას რომ მივყვე და რომ მიწოდონ ხატწერი. ბავშვებო, თქვენ როგორც ვიცი, თქვენ გქონიათ არაერთი გამოფენა, მოგვიყევით ამის შესახებ და რამდენად ინტენსიურად ტარდება ასეთი ტიპის ღონისძიებები? ჩვენ გქონდა ანუ პერსონალური ორი გამოფენა. ერთი შარშა, ერთი ახლა 15 აპრილს. და რამდენი ხატი იყო სულ წარმოქმნილი? 30. ანუ მაგრამ ყველა ჩვენი არის, რა თქმა უნდა, იქ გრაფიკაშიც იყო, ანუ ფანქარში და წერილი პატარა ბავშვების. მასწავლებელი იყო მეორე კლასელი მოსწავლეები, რომელიც დადიან სულაღაც ორი კვირა და ორ კვირაში ისე დაეუფლენ ეს ხაწერას, რომ ყველა გაუვნებული იყო და აი მინდა ძალიან დიდი სიამაყით ვთქვა, რომ ამა დაწერილ ეს ხატებზე, ვინც მოდიოდა მაგ ნახოლების სხვა დღეებში, არა მარტო გახსნის დღეს, ყველა იწერდა პირჯვარზე, აღიქვამდა როგორც დიდი ხატმწერის ნაწერს. და არ ვიცი, ძალიან მიამაყება ჩემ მოსწავლეებს, ძალიან მომაყობ, რომ უკვე დაეუფლენ ისე ხაწერას, რომ მათ ხატს აღიქვამენ როგორც ხატს. ხატი თქვენ ახსენეთ, რომ უნდა აღიქვათ როგორც ხატი, მაგრამ ხატი შეიძლება იყოს ასევე ხელოვნების ნიმუში? აი რა იცი, ხატს რო შეხედა, მეტყობა რომ ეს არის ბავშვის ნამუშევარი, ხო, რო სწავლობს, მაგრამ ამათ ხატებს რო შეხედეს, ყველა იწერდა პირჯვარს და ემთხოვდა ხატებს. და ეს უკვე ძალიან დიდი მადლია, რომ უკვე შენ ხატზე იწყება ლოცვას. ბავშვებო, ხაწერა თქვენთვის ხელოვნების დონეზე არის აყვანილი თუ? ეს რო მეტია ჩვენთვის უკვე. მე ხაწერის გარეშე რატომაც აწამიდგენია. ჩვენ ცხოვრება. უფრო სულიერად მაღვდებიან, ვიდრე რაღაცა ხელოვნება და რაღიქვამენ. უფრო სულიერად არიან ამისის განწყობილნი. რა სპეციალური სიმბოლიკები, ტექნიკა არის საჭირო, რომ დაეფლო ხაწერას? თუნდაც მე ვიცი, როგორ დიდი მნიშვნელობა აქვს თუნდაც თვალებს ხატის სახეს ასევე. თუ გეტყვით ამაზე. არა, ეგრე იმათ ჩვენ ხა ფერში ეს გულისხმობთ. ანუ ზოგადად სიმბოლიკა ხატის. თუნდაც აი თქვენ ამ ხაზე თქვენ ხელის დაჭერა, აი ყველა დეტალი ალბათ გასათვალისწინებთ. ჩვენ მუშაობთ ასლებზე. არ ვქმნით ხატებს, ჩვენ მუშაობთ ასლებს და ასლებს და ყველაფერს როგორც არის უბრალოდ გადმოგვაქვს, რა თქმა უნდა, ხელის იმას მნიშვნელობა ყველაფერს ის რომელიც მინდას, კი, რა თქმა უნდა. ასევე მე ამოვიკითხე, რომ ანუ ხატიც არა მარტო სახე უნდა აღწერდეს იმ განწყობას, რაც წმინდანი ატარებს, არამედ თითოეული დეტალი. სამოსი, რა თქმა უნდა. თუნდაც რა თქმა უნდა. თუ შეიძლება გითხარით თქვენ ხაზე რა არის გამოსახული და წმინდა ელია წინასწარმეტყველის ეტლით ატაცება. შეიძლება ვაჩვენოთ მაყურებელს. ეტლით ატაცება. ეს თუ გაგვიშიფრეთ ამდენიმე დეტალს. ეს ხატი ახლა შემიკვეთეს და ეს ვიპოვე რაღაც ინტერნეტში ძალიან დიდი ძებნის მერე და ნუ ჩემით რაღაც დეტალები შევცვალე, როგორც ესე ჩემი ბურად გავაკეთე. ბავშვებო, თქვენ თუ გეტყვით. ეს არის მაცხოვარი. და წმინდა პეტრე და პავლეს ხატი მოჩემ.
და ამ ხატებზე მუშაობას რამდენი ხანი მომეწონეთ თქვენ? ალბათ ერთი ზემეთი. ეს ხატები ეს დამზადეს გამოფენისთვის და უფრო უფრო ხშირი, უფრო დიდი დრო მოვანდობთ სკოლის გარეთაც. ორი კვირა. ჩემთან დამყავდა სახლში. ანუ თქვენი ხაწერა უფრო მასშტაბური ხდება ვიდრე სკოლა. სკოლაში ისწავლება, მაგრამ ცდილდება სკოლის ფარგლებში. ეს ამათ აქვს ძალიან დიდი სიყვარული, ძალიან დიდი მონდომება და მე რომ ამას ხედავ არ შემიძლია რომ არ დაუფასო. ყველანაირად გვერდში უდგევარ და როცა გამოფენა ქონდა მე სახში დაუმატე საათები და სახში ვასწრებდი ხატებს. დაწყებული ქონდა და სრული ქონდა რომ ძალიან დიდი სრული ქონდა და მე ეს უფლება არ მქონდა რომ არ შემეწყო ხელი. ბავშვებო, რამდენად აუცილებელია განწყობა, როგორი განწყობი იწყებ ხატის წერას? განწყობა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ განწყობა თუ არ გაქვს, ხატი არ გაგუკეთებიან. თუ განწყობა არ გაქვს, ხატის გაკეთებას არც ვიწყებთ ხოლმე. ამიტომ გარემოსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. სიწმარე უნდა იყოს და სიჩუმე. ყოველ ისე შემთხვევები რომ არ ქონია, ან ხასიათზე არ ყოფილვართ რაღაცა და არ გამოხსლია ხატი და თავი დაგვინებებია იმ დღეს. ან ცოტა ხანი დაგვიცდია იმ დროამდე, სანამ მოვიდოდით ხასიათზე, რომ ხატისთვის მიდგომოდით ხა. იმიტომ რომ ფუჭდება ხატი. სულიერი სიმშვიდე რო შეინარჩუნოთ, მე უკვე ხატწერას იმას მოხვალთ რა. ალბათ. და ბოლოს თავასხმნათ, რას ნიშნავს იყოს ხატწერი? ალბათ განსაკუთრებულებს და დიდი პატივის ცემა არის თვითონ ხატის მიმართ. პასუხისგებლობა არის ძალიან დიდი. არა, ხო თქვი. აუ. ხატწერი ეს, აუ, ძალიან დიდი პასუხისგებლობაა მართლაც. ეს რო გეწოდოს ეს სახელი. აუ. მე რო თვითნასწავლე ხატწერი ვარ, მაინც ესე გამოდის, იმიტომ რომ ორთვეში დავე უფლე მე ხატწერის, ნუ თავიდან დაწყებას რაღაც ესენი ვისწავლე და მე რო უკვე შრომის შედეგია, რასაც მივაღწია. და დღეს რომ მე ხატმწერს ვამბობ, ეს ჩემ თავს ეს უკვე ძალიან დიდი იმის მერე გადავწყვეტე რა, რომ ძალიან დიდი პასუხისგებლობა რო შენი თავი აღიარო ხატმწერად. მე ესე ადვილად ვერ ვიტყვი, რომ მე ვარ ხატმწერი. იმიტომ რომ მე ჯერ კიდევ ბევრი მინდა რომ ვიყო ხატმწერი, მე ესე ვიტყვი ჩემ თავზე. სხვა ყველაფერი, რა ვიცი, ღვთისწყალობა არის ალბათ. ივანე, რას ამბობდი შენ პატიში? რას ნიშნავს შენთვის რომ ვიყო ხატმწერი? დიდი მოწიწება უნდა ქონდეს ხატის მიმართ რა. და ალბათ სიყვარული ამ საქმეს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები და გვესაუბრეთ სწორედ ამ თემაზე. გადაცემა რა კურსი გემშვიდობებათ, მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე.